მარმარილოშის კანდაკება და როგორ არ გვახსოვსაცაც და მის არემახსოვრება ლაუკონი ესეთი ურთიერთობები ხარ ის ამაზე პევრი ინფორმაცია არისა ინტერნეტში ვინ არის რა არის ამთებიდან არის ეს აღებული მითოლოგიური წარმოქმნების ხელონებაში გადატანა არის მაგის აი ეს ვინიყვეს ორი ვაჟშვილით რომ ეს ყველები რომ შემოეხვია და აღჭობენ ეს რა კარგად არის აღწერილი და სხვა შეიძლება ეს ლესინგს გერმანელი ყველა იმ წერალია, ერთერთი კარგი ესი აქვს, ერთერთი წერილების ავტორიც არის ლესინგი, ბლავოკონს ესეთი სათაური და ესეთ ის ისტორიულად გავავდიოდი მე მაგ კურს, ეს ძალიან მაინტერესებდა ესეთი წარმოდგენების, ხელოვნების, კიდე არქიტექტურა, კიდე აქამდე. ეს საინტერესო ღერებული იმით არის არამარტო მითოლოგიური სიუჟეტით, საინტერესო იმით არის რომ მარმალულოშია გაკეთებული ეს და აი ამის ფსიქოლოგიური მომენტი ქვაში გამოხატო ეს ერთერთი ურთული სირამი ყო და სალაპარაკო თემები იყო პოლემიკა გამოიმართა მოკლედ ამ ნაწარმოების შესახებ თუ რა გამომსახველობა არის ამ ქვაში მარმარილო ეს მარმელო ძნელ დასამუშავებელია როიცოდეთ ხო ეს არ არის თქვა თიხა და მერე ჩამოასხა თაბაშირი იქნება თუ სხვა ისე იგი იმდანაც მონუმენტური არის ეს თან კიდე სასო წარკეთელი ისეც არის ხომ ა ეს мама რომელიც ორი შვილი არის გარკვეულად ეჭდება რა ამ იმასთან როგორი атლეტურის არის ხო თვითონ мама განსაკუთრებით ხო ეს სა თვითონ სასო წარკეთელი ბა თვითონ ეს ფსიქოლოგიზმი ხაზგასმული არის ქვაში და ეგ იყოს საკამათო თემა როიწოდოთ ხო რა თქმა უნდა ეს ისტორიული ამბავი არი გამოცებული, ხო რა თქმა უნდა, მითოლოგიური შenarებით ახლა, ხო? თუ რატო დაისაჯა ეს კაცი თავისი ორი შვილით და ვინ არის ამის ავტორი, ხო ეს ლაოქონი? ეს თუ არ ცდები, მე სამსაუკუნეიანია როიცოდეთ. და ქანდაკების ისტორიაში, ხელოვნების ისტორიაში მომდევნო თქვა, ამას ახლა გერცヴェრაული. აგიკითხავთ თეორეტიკოსები, ესთეტიკოსები და ხელოვანი ხალხი ანალიზებდნენ ამ კანდაკებას თავიანთი სოფხედოლოგიით იმის დამხმეთ რომელი ეპოქის შვილი იყო კრიტიკოსი. და ლესინგი მოიხსენებათ ეს განათლებულობის ეპოქა არის გერმანელი და მაგას სპეციალური ნაშრომი აქვს ამაზე ლაუკონის. ფსიქოლოგიის პროცესს ხას და ყველას એમ ახსნებია ისტორიაში მე5 კლას სახელმძღვანელოში იყო ეს 60-იან წლების 70-იან წლების სახერცვალო მე5 კლაში ისწავლემოდა ძველი მსოფლიოს ისტორია მოკლე კურსი და იქამდეულად ბრძანებ თქვენთ რომ იქ ექსურათიამდეულად არის და 2-დან მახსურ semisimple ახლა მე რე ინსტიტუტის ხელოვნების ისტორიის კურს რო გავდიოდით რა თქმა უნდა თუმცა თუმცა ესეთი რაც ეხება თეორიას ხელოვნების თეორიას, ესეთი დიდი гранდიოზულის, ესეთი არაფერი არ შეوقნია მას ესე. ეგ არ არის მიქელანჯოო, ვთქვათ. ეგ არ არის ვთქვათ სკოპასი, მირონი, ფიდიასი, პრაქსიტელი და ასე შემდეგ. ეს ბერძენი მოქანდაკები არიან, მეხუთე საუკუნის, მეხუთე მეოთხე საუკუნე კლასიკური საბერძნეთი როქვია, ხო? აი მირონის, დისკოპოლი ცნობილი არის, პრაქსიტელი გამიგეთ, რო ის ესეთი სულ ყოლა marmariloshim ušavodlen. და აი ამის აღორძინება ხდება მე უკვე შვასაუკუნეების მიჯნაზე უკვე მე-12 საუკუნიდან ჯოტო, მაზაჩო როიცხებს და მე რეგას დიდი აღორძინების ოსტატები რომ მოყვება სამეული, ლეონარდო, მიქელანჯელო და რაფაელი. და ესენი აბორუნებენ ანტიკური ესთეტიკის შეხედულებას იმის გამო რომ შვასაუკუნებაში ადამიანית დაჩრდილა რელიგიამ ჩამოწერა. აი მიგა დაამჭლევა და ადამიანის შესაძლებლობები ძინაპლანზე წარმოიგეს, ეგე ჰუმანიზმი როგორც ასეთი, ცენტრში ადამიანია მოქცეული და კანდაკებას იმიტომ უსმენდნენ ხას, ვიდრე ფერცერას. შემდეგ ზეთის აღებავების აღმოჩენამ, ტექნოლოგიამ, რა თქმა უნდა, დაზგური ფერცერა წინ გამოსწია და კანდაკება დაიჩრდილა. სათქმელი უფრო მეტი ფერცერაშია ვიდრე კანდაკებაში. კანდაკებას თავისი საქმე მაგრამ ხალოვნების უკან იდეოლოგიათ சாதგას და ხეხედვაც. იმ ეპოქისა და იმ ეკონომიკური პოლიტიკური მდგომარეობისა, რომელშიც მონაწილეობს მოხანდაgek ხატვარი. ეს ყველა ვარიანტი იდეეების სახეებით გამოცემის მთელობა არის, მისდამი ხეთ. თუნდაც არქიტექტურაშიც. არქიტექტურაშიც ესთეტიკური იდეეები არის, თქვათ გოთიკა, ბაროკალურობა. ეს ყველაფერია ეს, ამას გვერდს ვერავ<li>თუ არ ვიცით, რა დომინანტური იდეები იყო ამათო იმ ეპოქაში? ისე რომ გვქონდა საჯვთა კავშირში იდეები, თორმეცეთ იდეას კომუნისტურის ვერ გავიდეთ ხელოვნებას. რატომ იყო ხელოვნებას ძირითადად ეს სოციალისტური იდეების გამავლენა იყო ათ ლიტერატურაში. ხო, ესე იგი, როგორ ვაშენებდი ჩვენ სოციალისტურ სამყაროს ქვეყანას და ძირითადად იყო შრომის ჰეროიკა, კო კომედია, რაღაცა ესეთი თი. ძირითადად ტრაგედია იკრძალებოდა, იმიტომ რომ ვაშვენებთ კომუნისტ ტრაგედია როგორ შეიძლება מצוחარება იქ. უნდა იყოს სიცილი, ხარხარი, ხუმრობა, სიყვარული, გამეკე მაგრამ აი ამ ნაწერებში, როცა შენი ღბული იყო ეს ნაწარმოებები იმის გამო რომ рисვარ დაテხოდა მწერელს, სევდანარევი, ტრაგიკომიკური ელემენტებსაც შეურედენ. მაგათად ნოდან ბუმაზის მებებია ელिको დაილარიონიში სიცილი და ღიმილი კი არის, მაგრამ ეს შოტა უფრო ტრაგიკული არის, როგორც მაგალითად კლდეაშილის ნაწარმებებში არის იუმორი, მაგრამ ტრაგედიაც არის, ტრაგიკომიკური ერთეანობა არის, ხო? და რაც შეეხება ამ კანდაკებას, რომელიცაც ჩვენ ახლა, თქვით, უფრო მაგ ააოცებდა თქვა ესთეტიკოსებს და ხელოვნების თეორეტიკოსებს, გამომსახველობა რა, განსაკუთრებით მამაზე და ეს უნდა აგეწერა, ხო, ხელოვნებას ცოდნის რეფერატის სახით, როგორი ოსტატობით არის შესრულებული და ეს მანერიზმის ეპოქა არის როდესაც ერენესამში ელინისტური ეპოქა არის ეს ელიონიზმის სახელი არის გარკვეულად გამოყოფილი საბერძნის ისტორიაში როდესაც მაკედონელმა აغმოსავლური და დასავლური კულტურა შეურწყა ერთმანეთს და აღარ აღარ იყო გამიჯნული მანამდე გამიჯნული იყო მაკედონი ალექსანდრე მაკედონელი ეგვიპტაში 46 წელი 323 3 წელი არ იმისი ხავრებისა და მოღვაწეობის. 33 წელიცო ცხლა მან. და დიდი იმპერია შექმნა ესე ევროპული დაიძრა ევროპიდან, წავიდა აغმოსავლურ კულტურაში და მოხდა საოცრება იმგავებით რომ აغმოსავლეთ რომის ლიბნელეთ იყო ჩნობილი, ის კულტურაში წამოიღო და დასავლეთ შეურწყა. და ასე მიიღეთ ევროპיתაც სახელწოდება ელინისტური კულტურა, რომელიც მე4 საუკუნის მიჯნაზე იწყება, მე3 საუკუნე ვიდრე ალექსანდრე მაკედონელის გარდაცოლემ და როცა მის იმპერია გაიყო სამთავრობებად გაინაწილეს და შესაბამისად ხელონებმაც თავისი სიტყვა თქვა მაგრამ რა ფილოსოფიური თანამზღვრები ახლავს ამ ხელონებას ელინისტურ კულტურას აი სწორედ ეს ფილოსოფია რომელიც ამ ეპოქაში ჩაისახა და რა არის ეს ნახეთ პლატონის მერე ერთი ან ის როარ მაკედონელი შემოდის ეს არის არისტოტელის პერიოდი არისტოტელი იყო მისი მასშტავლებელი და მერე ერთმანეთს უდარს დაუპირისპირდა ხო და მერე მაიც араパტია ბერძნები მა არისტოტელეს ამ სტადიროს და იმის შეშით რომ არ მოეკლათ თვითონ გაიქცა და ერთი წელი მერე გარდაიცვალა 61 ორი წელი სასახში არისტოტელე 363 მაკედონელის გარდაცვალების თარიღია 322 წელიწად აღესვენთ არისტოტელეს. აი ამ ფილოსოფიის უკანასკელი აი არისტოტელეს გარდაცვალების მერე შემოვიდა ფილოსოფიაში აი ქიდან შენაკადები, როგორც არის სინიკოსები, აი გენიზმის სახე, როგორც არის სტოიციზმი, როგორც არის ეპიკურეიზმი. ნახეთ, ეს წარმოიშვა სოკრატული სკოლები. ა ბუნებრივია, რომ ამას გარკვეულად ხელონებაში ასახვა ეკნებოდა ამ იდეებს. да хелოვანი კაცი ვერაული semis როგორც მსგავსად როგორც გითხარი თანამედროვე ფაკაშურია ვიღოთ საფჯოთა კავშირის ხელოვნებას კაცი ვერ დაიगेც თუ იდეა არის ეს აი რატომ არის მაგალდაт უფრო სულ ხაბა რო შეყვიდოთთ მუზეუმში საფჯოთა მუზეუმში რომ შრომელები არის აჰა სახული ან რაღაცა შენებლობის ეს არის რაღაცა სიუჟეტი ან ბატალური სცენები არის ან რაღაცა მე чайეგогоნარი და ხატუნი იმიტომ რომ კომუნისტს აშენებდა ხალხი და ხელონება სწორედ აა ა მის სამსახურში იყო ასე განწერlobაც ასევე კინოხელოვლებაც მაგრამ ხელოვანი ადამიანის სათქმელის ინდივიდუალური გამოხატვის საშუალება რომ ქონოდა გამიგი ამის უნებას არ აძლევდნენ იყო ასეთი ტიპები და ყოველთვის ინდივიდუალობას რაღა კლავდა ეს დამკვეთი იდეოლოგია კომუნისტური იდეოლოგია როქויა ასეთი ხელოვანი ადამიანი ა ცოტა იმოდიოდა და დაპირისპირებაში მთავრობასთან და ეგრეთ წოდებული გაჭთა ახალი ტერმინი დისიდენტების ავღარად მოაზრონე. იყო ხელმძღვანელებში ყვეს და რა თქმა უნდა ლიტერატურაში შეკლებოდა და აი ესეთ ადამიანებს ავიწროებდნენ ხო ფსიქოლოგიურად გაზეთებში ლანძღავდნენ, აგენებდნენ და თუ რადიკალური ზომები იქნებოდა საჭირო დაიჭერდნენ კიდევაც ანალოგიური იყო ახლა დაახლოებით მე5 საუკუნის აპერიკლეს ეპოქა ყველაზე მაგარია მე30 ირანის ეპოქას ამ საბერძნეთის ისტორიაში და ელინისტური ხანა აგმოსაულურისა და დასავლეთის შერწყმა და აი ესეთი გამოიყურა ეს პერიოდი რა აი დაახლოებით 300-400 წლების მანძილზე რომელიც ખાસეთა ელინისტური კულტურა და ელინისტურ კულტურაში ჩაიცახა მერე ის ფილოსოფია აი პლოტინი მაგალითად ხომ და აგმოსავლური კულტურა მიღებული იქნა. მანამდე დომინანტი იყო სოფლიო კულტურაში აგმოსავლეთ. ხო და ეს არის პირველი შემთხვევა რო ევროპისკენ და როცა სპარსეთი დამარცხდა ცნობილი ნბრძოლაში, მარათონის ბრძოლა ხომ, წააგო სპარსეთმა ეს ბიბლიაშიც აღწერილი. როცა უკვე ქსერქსეს შვილი მოდის დებილი და გამოდენ იმის არის ხოა სპარსეთი რო იყებს ძალაუფლებას და არსებობას შეჭტავს ბაბილონს. სპარსეთი გაბატონდება, ხომ? და ეს არის აღმოსავლეთ დომინანტი და დიდი იმპერია. ყველა დიდი იმპერია სპარსეთის იმპერია იყო, მანამდე იმპერიიდან შედარებით, ესე იგი ასურეთი გული შემო ეგვიპტე ბაბილონი და ასე შემდეგ. სპარსეთის იმპერია იყო უდიდესი იმპერია. მაგრამ საბერძნეთთან ზოლა, რომელიც 490-80 წლები არის, ორჯერ იყო ეგა. მოლოდ ამარცხება განიცადა და მარსეთმა არსებობა შეწყვიტა და კიდ აი ამ აკედონელის იმას უკავშირდება მერეს მე 400 საუკუნე მაკედონელია ძველი ძველ თაღის 300 საუკუნეზე 316 წელი მაგრამ მანამდე დააგვირდა 480 წელი 90 არა გავიხსდეს სადაც სოკრატეს კი მონაწილეობს ერთ-ერთი აი ამ ლაშქრობა ბერძოლაში და რომელიც ეს ლეგენდა და ეს ამბავი ერთ-ერთ ბამ წერალმა ერთ-ერთ ნოველაში ჩამოასხა გერმანელმა ძeralma Bertolt Brecht-man თუ არ უწდები დაჭრლი სოკრატე ასეთი სახე წოდებით. ხო და ხელოვნება თუ და წავიკითხოთ პოლიტიკურ კონტექსტში, ფილოსოფიურ კონტექსტში და მერე ნელ-ნელა გასაღებს მოუძებნეთ. როგორც სიუჟეტი, მითოლოგია ახლა ძალიან ანტიკური მითოლოგია ერთ-ერთი ძლიერი იყო ხო? მითებიც არის დაფუძნებული. ძალიან ანტიკური ლიტერატურის თქმის 100%. ხო მერე მითოლოგია შეერწყა ქრისტიანობასაც და სწორედ ეს უტევდა ჩასახულ ქრისტიანობას პირველ მეორე საუკუნეებში. ახალი წელთა აღცხეთ და ამი სადარაჯოზე იდგა პირველი ქრისტიანი, ასეთ ევანგელიストი მოციქულები ქრისტესის. აი გონოსტიციზმი როუტავს. და ახლა საიდან არის ეს თوارა დიდი გავლენა არის ბერძნული ცივილიზაციისა და შერწყმული ენელიზური კულტურისა. და თავად ეს კანდაკება გვაოცებს თავისი მონუმენტურობით როგბზა და ქვაში ტრაგიზმის გამოცხადება. აი, კევლიგეს ის თითქოს და ლესინგს სწორედ ეს ყურადღება მაგით მეიპყრო, რომ როგორ არის ეს გაკეთებული, მართლა ისე რას აოცარია რა, გარგინად რა ძნელი დასამუშავებელია მარმარილო და აი ესე გამოცხადება ა შიშველი ფიгураა. აი რა რა ძალიან მაგარი რამეა რა. და მე მე ნახეთ აღორძენების ეპოქაში მიქელანჯერო რა საკეთებს უკვე თავისი მოსე, დავითი და არამარტებს, ხო? აი თელი ყველო ყველაფერში დატოვა მიქელანჯერომ პოეზიაშიც თავისი სონეტების სახით. აკაც ერთერთი გენიოსად გვევლინება. თეორიაშიც რაღაც რაღაცები აქ დაწერილი და ფერცერაზეც აგერ ბატონო მოხატა მთელი ის, ხო? მთელი სიქსტეს კაპელა ამის დასახურება, სადაც ქრისტიანული და მითოლოგიურიც არის აგრეული ერთმანეთში, ხო? მითოლოგიურ წარმოდგენები. იგი ესაკეთებს دانტე ლიტერატურაში, სადაც ქრისტიანობა და მითოლოგია არეულია ერთმანეთში. ხო, ის თვქათ ქრისტიანობა არ არის. იმიტომ რომ ეს უკვე ჰუმანიზმი აღორძინდა, აღორძინებ ამაში ის რაც მივიწებელი იყო ის აღორძენტა. მივიწებელი როცა თვქათ 539 წელს ახალი წელ თარიღი წwrit იოსებიანეს ე დიქტით, აკაფლოთ რო თქვა ეს რაღაცა განცხადება თუ კანონით აიწელაquela ფილოსოფიური სკოლა. და თავშე საფარად იქცა ფილოსოფიური თავშე საფარად ეს ოფიციალური ეკლესია, რომელიც გაფორმდა 313 წელს სახელმწიფო რანჩია სტატუსში આવીდა. აი მასინდაიწყო მთელი თელიუბეთורה და აი შეიქრება قريبები აბა ბიბლიაზე მუშაობა, რომელიც ა კანონიკურია, რომელი არა კანონიკური, მაგრამ ღმერთ ხوار ნუტოები აქვს ამ და სულიწმიდა თავისას ხო დააკეთები და ამ და ბევრი მოწინააღმდეგე ამ საკითხში ღმერთს დაკაცობილს სანანეს თავკაცობით მაგრამ მაინც ნახეთ გამარჯვე იმასაც ბიბლიაში 325 წელს პირველი პრევა რო ჩატარდა ახალი წელ თარგმული შევე 325 წელი ნიკეის ნიკეის ამ დროინდელი თურქეთის ტერიტორიაზე იყო ქალკი აა ეხლა არ არის sada sadari ხო აი, ਇੱਕ გადაიჭრა ეგ პრობლემა, რაც :, იყო მანამდე. აი, დაიგმო ის ერეტიკული დაჯიკუფებები, არიას და მანიქეელების სახეს უყვაშინებოდა მანამდე და ქრისტე მიღებული ქნა ორ ბუნებად, ღმერთი და ადამიანი. და იყო უცნაური რამ. ეს უკვე უღევათ არის დღემდე, მაგრამ დღეს ზოგიერთი ერეტიკები მაინც იმ ძველ იმას მეყვეებიან. აღორძენდა ესე ვარიანელობა როდესაც ხომ? როგორღმერტე არ იყო ესოქრატეს თემათი კაგები ხო? ეს იყო რაღაცას ახე გამolenan, უბრალოდ ხმნილება იყო. და ამას მითოლოგია უდებს საფუძვლად, ძალიან ბევრია ესეთი წარმოდგენა, ქეგიტური წარმოდგენა, რომ თამდაც პირველად რაღაც ერთი ადამიანი გაჩნდა, მეredis გაიხსნა და გააღצნლი ადამიანidan გულიდან შეიქმნა ადამიანი. თირკმლები და დამატებით სცენარები, ცხოველები და ეს ა ეს არის ბოდვები. ბიბლია ამას არ არადასტურებს, ამიტომ არის კარგი ღმერთის გაჩენა ბიბლის გარეშე არ მოხდებოდა. თუ ჩვენ ღმერთს არ ვიცნობთ, მაშინ ჩვენი წმენა हायरში გამოკიდებული წმენა არის. გაჩნობა კი საჭიროა, რასაც იცნობ იმას ამყარებ შენი ლოგიკური საშუალებებით და წმენით ამას გამოცენ. რა დააჯერო ადამიანს, თორე ესე ფანტაზიები, რა თქმა უნდა, რიტუალები და ცერემონიალებები წმენაა, ეს სიმბოლ სიმბოლოებით რა წმენაა, მეგობრებო, ხო? ხორცინებას თუ სიმბოლო დაედო საფუძვლად არარეალობა, ეს არაფერი არ არის თქო, ასე დეკორაცია. ხო, როგორც მაგა ფიქცია რეალობის ახლონება, ხო? ლიტერატურაში, თქვენ უყურებთ კინოში რაღაცას არ მომდგენს ხოცავენ ერთმანეთს, მაგრამ ეს ფიქციაა, რეალობის ფიქცია არის, სიმბოლოა. და ცხორება, კაცო, რეალობა არის და რეალობა გამოიხატოს სიმბოლოთი და ფორმით, როგორც არის თქვა საქართველოსი ყმაწვილი ჩოხაში გამოვაწყოთ თუ დასკ მოკინგში და გოგო გონაკ აი ტაბაში და ბეჭდების გასვლა და არის ჯიჯი პიპენი ამას საფუძვლად ამ ფორმას ამ სიმბოლოს საფუძვლად უდევს რეალობა რომელსაც არ მომდგეს ხალხი და კაცი ყოფილი ჩოხში ასე ვერ წვენა თურ წვენის საფუძვლი შე რეალობა არ არის ჩვენი წვენი არის ფორმალობა და ახლა ფორმალობები წმენდა რო გვაჩეჩებენ აი ამ ცერემონიალებით რომელიც დღეს საქართველოშია და არამარტო საქართველოში ძალიან ბევრი ამ ფორმა ფორმის ეთყêuობაშია და წმენდა დასაგებს არარეალობას არამედ ფორმა დეკორაციას ეს კი Satanas ახარებს ეს უნდა ვაფხილოთ მეთქი ჩვენ და ერთგვი და რა თქმა უნდა აქ უკვე ისტორია რომელიც დაგვიტოვა აი ეს კულტურული წარმოდგენები და კულტურისფეროარი ხელოვნება, ქანდაკება, არქიტექტურა, რა თქმა უნდა ეს ასახსნელი არის და ისტორიული კონტექსტის გარეშე შეიძლება რომ მოწყდეთ ამას ფერამე ვერ გავიგოთ, ხო? თუმცა ხელოვნების ნაწერებები ასახმნა ძალიან სუბიექტურია. მაგრამ რაღაცა კანონები აქვს, აი ამ კანონების წოდნა არის შეესწავლე მოვა წესრიკოთა ის გადავცეს მაგრამ აგმა ესთეტიკის არის სუბიექტური და არასოდეს ადამიან შეურაცხო არ უნდა მიაყინო რომ რატო ხედავ ასეო სუბიექტურია და მას აგმა ესე განიცხდეს ხო ესე ხედავს ესე ესმის თუმცა ჩვენ ვეცნობთ და ეს არის საინტერესო ამიტომ ესთეტიკურ გემოვნებას არ დაობენ ხო ეს ესთეტიკა ბერძნული სიტყვა გრძნობით აგქმული სამყარო არის გર્ჟნობა ერთ აქმოლია ხო? კანდაკება, მუსიკა. ეს გર્ჟნობა სმენა თუ არა მაქვს მუსიკას ვერ მოისმენ. გર્ჟნობა, მაგრამ გર્ჟნობის რაციონალიზება ხდება იმ ადამიანის მეშვეობით, რომ ჩემში არის და ამის ლოგიცირებაა გადმოცემა. და ეს თუ ეს სიმშრალე შემოვიდა არაფერი, უნდა იგર્ჟნო ის და შენც ხარ ადამიანი ესთეტიკოს. ყველა ადამიანი ესთეტიკოსი ამავე დროს, როგორც რაციონალისტი ვარ ჩვენ, ასევე ემპირიკოსები ვართ. გონებითაც აღვქომ სამყაროს და შეგრძნებებითაც. აი ამასს სწავლობს მე, ნახეთ, რაციონალიზმი, ესე იგი არის ფილოსოფიამ იმinderella გონებით, წდომა, ხომ? აინშტაინი მაგალითად, ხო, ანჟლერიც არის ფიზიკოსი და არა მარტო ფიზიკოსი, აი მას ბევრი რაღაცები აქვს, და ამ შეხედულებების დაწერილი, ხომ? მოაზრონე კაცი იყო და წერთა მან ის აღმოჩენა რომელიც 1916 წლის თარიღდება ფარდობიტობის თეორია შოკი მოიყანა ამ აღმოჩენამ მანამდე ხომ მას ეგონა რომ რაღაც არის ერთი სამყარო რომელიც ეს სამყარო მყარია გამყარებული და ამ აღმოჩენამ შოკი ამიტომ მოიყანა რომ ეს ფართოვდება ეს ფართოვდება ესე იგი იყო წერტილი თავიდან არის ყო და მე რელიგია გაფართო ესე იგი ბიბლიას ისტორია როცა იწყება დასაწყისში, ბერეში ებრაულოთ რა დასაწყისში. დრო სივრცე, ღმერთი არეკვენებარება. დრო და სივრცე შექმნა ღმერთმა. დრო სივრცე მატერია. ეს ყველაფერი მოცემული არის. ამიტომ როცა ბიბლიაზე ვლაპარაკობ, ჩვენ ბიბლიდან პირველი ორი თავი ჩვენ და გავიგოთ ღმერთი. აი ღმერთი როგორია, მეცროვით ღმერთი როგორია და პიროვნება. ეს არ არის იდეა, ეს არ არის გემიურგოსი. ეს არის რაღაც მოცესერგებული გონება, რომელიც აღმატებულია. აინშტაინმა ესეთი ღმერთი დაუშვა, რომ სამყაროს მომწესრიგებელი გონება არსებობს, მაგრამ ის არ არის პიროვნება. ის არ არის გამომცდველი და არც მოქმედი. ამიტომ შოკი რომ მოიყвана, მოიყвана ამ აღმოჩენამ, თვითონ და ხაფანგი თვითონ დაიგო, გამიგე 6 ფოთაព្រია და ამის დასამტკიცებლად სისულელეები მოიგონა და გასაბათილებლად ისეთი არგუმენტებით ააპირებდა ამის გაბათილებას, რომელიც ძალიან ადulat გააბათილა მათემატიკოსმა ფრიდმანმა 1922 წელს.アドレス მო გახსენეთ. და შოკი მოგवारा უკვე უკვე ჰაბელის სახელწოდება ტელესკოპი, এডვან ჰაბელი ესეთი პიროვნება იყო კალიფორნიაში რომ გახмалდა ის რომ ე ჩაიხედა galactikების ადვან და ეს ერთმანეთს ჩორდებიან, ისე ფართოვდება. არ დაიჯერა აინშტაინმა და სპეციალური ჩაფრინდა იქა და ჩაიხედა იქა და ფართმალდაყარა. აგერ ბრავიც მე იყო ესო ქრისტე. ესე იგი, ამის תנח במ סמqarו. არ იყო და შეიძლება. ესე იგი, סמqarו არ იყო, შეიძლება. ასევე סמqarוס დასסרוליה. საფתוצלიშוצריה. ხედავთ, რა უצნავია ეს, აი, ვინც 13-ნი რო נאຊროებსაც იצნობს გამეგეთ, ეს არ ეציნა აღამდეგება ბიბლიეს გამეგე. ხო, זავათו שטייןმა დაიצო, ხო? თავისი აღმოჩენის რაღაც გარקვეულად ისეთი კორექტივები შეთანარო და ამტკიცებინე ის რომ სამყარო მარადულია გამიგეთ არ არის მეგონებები ეს არ არის რომ ვეუნებიან რომ შემთხვევითი მუცირესი ნაწილაკების ატომები შეერთება და ეს არის მატერიალური სამყარო ეს არ არის სწორედ და რაღაცა გონიერი არსება მე იქამდე კი მივიდა რომ გონიერი არსება არის მოწესრიგებულია ყველა ფერი ხო მაგრამ ეს გონიერი არსებაზია ბიბლია რომ ველაპარაკება ღმერთი გონიერია მაგრამ ის პიროვნულია ხო პიროვნებას რა ხასიათებს ხო სიყვარული ის აა შემდეგ სამართლიანობა, ძაალა, ყველაფერი ეს. აი ამას ვეწნობით ბიბლიაში და ჩვენ როცა წარმენაზე ვლაპარაკობთ, მე მწამს პიროვნული ღმერთი. მე არ ამწამს აინშტაინისა და ფილოსოფოსების ღმერთი. არც პლატონის ღმერთი, არც სპინოზას ღმერთი არი ბუნება. არა რა ეს არ არის რა ბუნების გამომვლენობა, არა ვართ რა ეს ესე. მე არ ამწამს ანთეიზმის და პანენტეიზმის, არც თეიზმის, თეიზმის תנחმათ სამყარო გამომთვლელი ცეპულქვაში აი ამანიჩინა თავი და ამას გზას გაყვა მე მეცნიერება მე19 საუკუნეში და მე19 მე20 საუკუნის ის არის აინშტაინი აინშტაინი 30 წელებში გარდაიცვალა ხო ნობელიკი მეცეს მაგას უდავოდ გენიოსი ფიზიკოსი არის მაგრამ ახლა თუ ეს მოწყვეტ ხელერთ და ხელერთის კანონებს შენ აغيარებ და ხელს უარყოფ ეს რა თქმა უნდა შენი მეცნიერება თუ ამ გზას დაადგა კაცობრიობა, ღმერთს არ აღიარებენ იმოციემულობით, ბიბლიაში როღმერთი გვთავაზობს თავის თავს და მის ადგილზე ვანクイდრებ ჩვენ ღმერთს და უწოდებთ ღმერთს აბსოლუტურ გონებას, ჰეგელის არ იყოს, მატერიას მარქსის არ იყოს, ჰუმანიზმს თავიდან ვერ მო დის და ადამიანურ კოლექტივურ გაერთიანებას ააწყიტავს საკითხებს, რა არის? კარგი, რა არის? უცუდი. აი ვინ ჩადო ეს? აი ვინ იჩადო ყველა ადამიანში? ეს რა ხედავთ ჩვენ? აი დაალეკulis რომ აი მაგალითად, ყოველ გავცვლებული აქვს, ხო, ძლიერი არ მომა ჩაგარული სუსს. დიდი უმრავლესობა ამას იღებს. საიდან არის ეს? აი ვინ თქვაქ? ეს უმრავლესობის აზრია და ეს უმრავლესობის აზრიდან თუ არის, უმრავლესობის აზრი თუ წვიდავს იმას, მაშინ გამართვებულია გიტლერისისა, ხო? ხო? ა ეს ყოლა დასახოსია გერმანელების გარდა. გადაფუთეს ფასტური მოძრაობა ხო უმრავლესობის აღმობა. ესე იგი, ის რაც ჩადებულია რომ ძლიერი სუსს არ უნდა ჩაგრავდეს ეს საზოგადოებრივი აზრი კი არა ეს ღმერთმა თქვა ჩვენជា ჩადებული ეს თითოეული ჩეთაგაში ხო და ბიბლიაში ზუსტად გვევნება რომ ჩვენ ადამიანები ვართქმნილება იმ დიდი შულიერი არსენისა რომელიც პირონებაა და ჩვენს პირონული თვისებები დაგვაყოლა ჩვენც ესეთი ვართ ხო აი ვერ ვითანთ უსამართლობას გამოჟღან სიყვარულის ვატარებთ ხო და რიცხვაც გვაქვს სამართლიანობას ვაფუძნებთ და დააკვირდით ჩვენ ვართ ატარած შემოქმედი ადამიანები და ეს მატერიალური შემოქმებითი ნაწილეკების გოროვა ვართ ჩვენ და რაღაცა მატერიის გამტარები შეიძლება თუ შეიძლება ჩვენა გასო